ვალდებულება შეუერთდეს ჩემს ხალხს, საქართველოს მოსახლეობას განურჩევლად ეროვნებისა და წინააღმდეგი ვარ კოჰაბიტაციის. არანაირი შერიგება პირდაპირ მიხეილ სააკაშვილის ციხეში. ჩემი მოთხოვნა პირადად არის ეს. ვინაიდან ჩვენ გაგვაწამა ფაშისტურმა მისმა სისხლიანმა რეჟიმმა. ჩახოცა ბიჭები ეკლესიას შეეხნენ, პატიმრები ბოდიში და მთელი ერი გაგვაუპატიურეს. ამიტომ ეს კაცი არ იხევს უკან მიხეილ სააკაშვილი, გამოვიდეს, დაგველაპარაკოს, გაგვცეს პასუხი. გაგვცეს იმ დანაშაულებებზე, რასაც თქვენ სისხლიანი რეჟიმი იბიჭების ჩახოცვა წლების მანძილზე, თუ რატომ მოხდა ეს ყველაფერი ქართული გენის ეს გენოციდი, რისთვის, რატომ ხდებოდა ეს ყველაფერი, გაგვცეს პასუხი და პასუხი აგოს და მოიჯინოს გვერდზე თავისი ნაცფაშისტები. არის დამნაშავე. ეს აიჩინეს.